მივა თუ არა ირაკლი ღარიბაშვილი საკუთარ სასამართლოს ხდომაზე ჯერ უცნობია, ხდომა 1 საათში არის ჩანიშნული. დაიწყება ახალი ბრალის განხილვა, რომელიც ოცნების ყოფილი ორგზის პრემიერს გუშინ წარუდგინეს. ირაკლი ღარიბაშვილი თავს პოლიტიკურ პატიმრად აცხადებს და სამართლებრივ ბრძოლას აანონსებს, ამიტომ საინტერესოა დასთანხმდება თუ არა ის სასამართლოში მისვლას და გააკეთებს თუ არა რამე განცხადებას. ღარიბაშვილს ახალი კორუფციის ბრალდება ოცნების პროკურატურამ გუშინ წაუყენა, მას ეგრეთ წოდებული ჯარის ზარსვის საქმეში მონაწილეობას ედავებიან მსჯავრდებულ ყოფილ თავდაცვის მინისტრთან ერთად. გამოძიება ამბობს, რომ ბურჭულაძემ ღარიბაშვილს ქრთამად აღებული 1,5 მილიონ ლარი გაუყო. ნინი ბალანჩივაძე გვერდება თბილისის საქალაქო სასამართლოდან. ნინი ამ ბოლო წუთებში ხომ არ გაირკვა მოვა თუ არა ღარიბაშვილის ხდომაზე? ამ დრომდე უცნობი არის გამოცხადდება თუ არა ირაკლი ღარიბაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოში ზუსტად 1 საათში დაიწყება აქ ხდომა და ყურადღების ცენტრში ნამდვილად იქნება საქალაქო სასამართლო. იმ შემთხვევაში თუ ღარიბაშვილს ექნება სურვილი რომ გამოცხადდეს ხდომათა დარბაზში, მაშინ საბადრაგო სამსახურს წესით უკვე ის უნდა წამოეყვანა რუსთავის ნომერ მე-12 პენიტენციური დაწესებულებიდან. შესაბამისად ინტერესი არის ძალიან მაღალი, რაც გადაწყვეტს ორგზის ექს-პრემიერი მოვა თუ არა დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში და პრინციპში ეს იქნება მისთვის შანსი, რომ საზოგადოებას უთხრას უფრო მეტი, მიაწოდოს მეტი ინფორმაცია იმ განცხადებების მიღმა, რაც ჩვენ ვნახეთ ბოლო 10 დღის განმავლობაში ისაუბროს ქართულ ოცნებასთან, ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით და იმ ახალ ბრალთან დაკავშირებით, რომელთა მიმართებითაც გუშინ ჩვენ პროკურატურამ მოგვაწოდა უკვე ინფორმაცია. ბოლო 10 დღის მანძილზე ასე ვითარდებოდა პროცესები. ორშაბათი გასული კვირის ორშაბათი დაიწყო ღარიბაშვილის განცხადებით, სადაც ის საუბრობდა ორ ვარიანტთან დაკავშირებით შეთავაზებაზე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ამბობდა იმას გავრცელებულ განცხადებაში, რომ ეს გზავნილი მამუკა მდინარაძისგან იყო, თუმცა ბიძინა ივანიშვილის ორი მოთხოვნა გაასაჯაროვა, მან უბრალოდ ორი ვარიანტი წერილის სახით. პირველი ვერსიით ის ამბობდა იმას, რომ უნდა დაამტკიცოს თავისი უდანაშაულობა ღარიბაშვილმა, მეორე ვერსია კი იყო იმ ახალ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომელიც უკვე სახეზე არის და ამას გვეუბნება ჩვენ სწორედ საგამოძიებო უწყება ბრალდების მხარე. უნდა აღიაროს ეს დანაშაული ღარიბაშვილმა და საპროცესო შეთანხმების შემდგომ, მას შემდგომ რაც დატოვებს საპატიმრო, საერთოდ უნდა ჩამოშორდეს პოლიტიკურ პროცესებს. შესაბამისად, მოლოდინი იმისა, რომ ახალ ბრალთან დაკავშირებით გავიგებდით ჩვენ ინფორმაციას, პირველივე განცხადებიდან არსებობდა და ახლა საინტერესო არის, როგორ განვითარდება პროცესები, რა ექნება ღარიბაშვილს სათქმელი, მოვა თუ არა ის თბილისის საქალაქო სასამართლოში თუ ისევ გააგრძელებს განცხადებების გამოქვეყნებას რუსთავის ნომერ მე-12 პენიტენციური დაწესებულებიდან. საინტერესოა ისიც ისაუბრებს თუ არა ის უფრო ხმამაღლა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით, ვინაიდან პირველი განცხადებიდან განსხვავებით, სადაც ის საუბრობდა ივანიშვილის პასუხისმგებლობაზე, უკვე მეორე და მესამე განცხადებაში ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი როგორც პასუხისმგებელი პირის სახელი და გვარი საერთოდ გაქრა მის განცხადებებიდან. ის საუბრობდა რომ თუ აქამდე დუმდა და არაფერს ამბობდა მის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც გამოგონილი არის, როგორც თავად ღარიბაშვილი ამბობს, აკეთებდა ამას ბიძინა ივანიშვილის გამო და პასუხისმგებლობას აკისრებს ქართული ოცნების მოქმედ შემადგენლობას. კობახიძე მდინარაძის გუნდზე არის საუბარი, რაც შეეხება ახალ ბრალს. მაყურებელმა უკვე იცის, რომ ღარიბაშვილი ამ ახალ ბრალს არ აღიარებს, ბრალის დადგენილებასაც კი არ მოაწერა მან გუშინ ხელი, როდესაც გამომძიებლებმა რუსთავის მე-12 პენიტენციური დაწესებულებაში გააცნეს მას ეს დადგენილება. შესაბამისად, ახლა საინტერესო არის ამ ყველაფრის შემდგომ დღეს გამოცხადდება თუ არა ის თბილისის საქალაქო სასამართლოში. როგორც უკვე გითხარით, ადვოკატები ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერჯერობით არ გვაწვდიან ინფორმაციას. ყველაფერი გაირკვევა ზუსტად 1 საათში და თუ ღარიბაშვილი გადაწყვეტს, რომ აქ ადგილზე მოვიდეს, მათ შორის აქ სავარაუდოდ ადგილზე იქნებიან ღარიბაშვილის ახლო გარემოცვის წევრები, მისი ოჯახის წევრები და ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ მათ დაუსვათ კითხვები, მათ შორის ბიძინა ივანიშვილის ფაქტორთან დაკავშირებით და საინტერესოა იმ შემთხვევაში თუ ის გამოცხადდება პროცესზე, დღეს მაინც ისაუბრებს თუ არა ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობებთან დაკავშირებით.